სამნევით მე ვარ ფარნადვალი და დღეს ჩვენ ვისაუბრებ ჩრომის უსაფრთხოებაზე. როდესაც ჩრომის უსაფრთხოებაზე ვსაუბრობ, ჩვენ ვსაუბრობთ გლობალურ პრობლემაზე. თუ გადავხედავთ ILO-ს, ჩრომის საერთაშორისო ორგანიზაციის ციფრებს, წლის განმავლობაში 2.3 მილიონი ადამიანი იღუპება სამუშაო ადგილზე. აქედან დაახლოებით 350.000 ადამიანი უშუალოდ სამუშაო შესრულას იღუპება, შესრულებისას იღუპება, ხოლო დანარჩენი გარდაცვალება ხდება დროთა განმავლობაში სამუშაოს შედეგად გამოწვეული დაავადებების გამო. გარდა ამისა, ყოველწლიურად 313 მილიონი ინციდენტი ფიქსირდება, რომელსაც მოყვება მძიმე სხეულის დაზიანება, მათ შორის მუდმივი შრომის უნარის დაკარგვა. ეს არის სტატისტიკა, რასაც გვეუბნება ILO, შრომის საერთაშორისო ორგანიზაცია, და თუ ჩვენ დავინახავთ, თუ რამდენად სერიოზულ პრობლემაზე ვსაუბრობთ, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ შრომის უსაფრთხოებაზე. ნახოთ თვითონ განმარტება, როდესაც საუბრობ ჯანმრთელობასა და უსაფრთხოებაზე, თუ რას გულისხმობ ჯანმრთელობაზე, ჯანმრთელობაში, ამ ტერმინოლოგიაში ჯანმრთელობაში ჩვენ გულისხმობ დაავადების ან სუსტი ჯანმრთელობის არარსებობას. უსაფრთხოებაში გულისხმობ სერიოზული პერსონალური ტრავმის მიღების რისკის არარსებობას ამ შემთხვევაში. შესაბამისად, ჯანმრთელობისა და უსაფრთხოების დაცვის მიზანი ზუსტადაც არის ტრავმის ან ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების თავიდან აცილება. რატომ უნდა დავიცვათ შრომის უსაფრთხოება? ამის ძირითადი სამი მიზეზი არსებობს, რისთვისაც კომპანიები, დამსაქმებლები ხარჯავენ ფინანსებს იმისთვის, რომ დაცული იყოს შრომის უსაფრთხოება. პირველი მიზანი, ეს არის მორალური მიზანი, თქვენ ვერ ნახავთ მენეჯერს, რომელსაც არ ენდომება, რომ მათი დასაქმებულები იყვნენ ჯანმრთელი. ან მათ უნდოდეთ, რომ ვინმეს მიადგეს პირველი სამუშაო შესრულებისას. შესაბამისად, ნებისმიერი ადამიანი, მათ შორის მენეჯერია, სუპერვაიზერია თუ მეპატრონია წარმოების, თვითონ მორალურად არის მზად, რომ მან უზრუნველყოს თანამშრომლების ჯანმრთელობა. მეორე მიზეზი, რომელიც ესევე აქტუალურია, ეს არის ლეგალური მიზეზები, ეს არის საერთაშორისო ნორმები და ეროვნული კანონმდებლობა, რაც დამსაქმებელს ავალდებულობს უზრუნველყოს შრომის უსაფრთხო პირობები. გამოყოფთ რამოდენიმეს, მათ შორის, რა თქმა უნდა, ეს არის სისხლის სამართლის კოდექსი 70-მე მუხლი, რომელიც აკენებს პასუხისმგებლობას იმ შემთხვევაში, დამსაქმებლის იმ შემთხვევაში, თუ მან არ გააფრთხილა ან არ უზრუნველყო შრომის პირობების დაცვა. ასევე მუხლი 252, რომელიც ეხება ფეთქებადსაში საწარმოებს, იმ ტექნიკური ნორმების დარღვევა, რომელმაც გამოიწვია ადამიანის ჯანმრთელობის დაზიანება ან აფეთქება და ხანძარი, შესაბამისად ისჯება ვადით 5-8 წლამდე თავისუფლების აღკვეთით. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს შრომის კოდექსი, რომელიც ესევე უზრუნველყოფს დასაქმებულების დაცვას და ავალდებულებს დამსაქმებელს, რომ უზრუნველყოს დასაქმებულისთვის უსაფრთხო გარემო, მათ შორის უზრუნველყოს ის ინდივიდუალური დაცვის საშუალებებით, სწავლებით და გადამზადებით. ასევე უნდა შევეხოთ ახალ შრომის კოდექს, რომლის მიზანიც არის შეამცირდეს უბედური შემთხვევები სამუშაო ადგილზე და განსაკუთრებით გამოყოფთ ამ ქვეითავში შრომის დაცვის და უსაფრთხოების მენეჯერის აუცილებლობას. საწარმოები, რომლებსაც ყავთ 20-მდე დასაქმებული, ვალდებულნი არიან ყავდეთ პასუხისმგებელი პირი შრომის უსაფრთხოებაზე. 20-დან 100-მდე დასაქმებული შემთხვევაში ბიზნესი ვალდებულია გამოყოს პირი, რომელიც გამოყოს სპეციალისტი, ამ შემთხვევაში გულისხმობა შტატიანი თანამშრომელი, რომელიც უშუალოდ იქნება პასუხისმგებელი შრომის უსაფრთხოების დაცვაზე კომპანიაში. 100-მდე დასაქმების შემთხვევაში ბიზნეს აქვს ვალდებულება ყავდეს სამსახური, ანუ გულისხმობს მინიმუმ 2 თანამშრომელი, რომელიც მუშაობს შრომის უსაფრთხოების პირობების დაცვაზე კომპანიაში. მესამე მიზეზი, რომელსაც შევეხებით, ეს არის უფრო მეტად მტკივნეული კიდევ ბიზნესისათვის, რადგან ეს არის ფინანსური მიზეზები, ანუ ის ფინანსური შედეგები, რაც შეიძლება დადგეს იმ შემთხვევაში, თუ კი ჩვენ არ გვექნება შრომის უსაფრთხოების მაღალი დონე საწარმოებში. რა არის ეს ფინანსური მიზეზები? პირველ რიგში, ეს არის გამოძიების განმავლობაში სამუშაოს იძულებით გაჩერება, რომელიც ძალიან მძიმე დარტყმა შეიძლება აღმოჩნდეს ბიზნესისთვის, ზეგანაკვეთური სამუშაოების შესრულება, შიდა გამოძიება, გამოძიების წარმოება გარეშე ორგანიზაციების მიერ, სამართლებრივი დევნა, სანქციები,
დაკისრებული ჯარიმები ესეთი არსებობის შემთხვევაში, გარდა ამისა, ბიზნესის რეპუტაციის ზიანი, დაკარგული და გაუქმებული შეკვეთები, კონტრაქტების დაკარგვა, დასაქმებულის მორალური და დისციპლინის, მორალის და დისციპლინის გაუარესება და არასახარბიელო ინდუსტრიული ურთიერთობები. ყველაფერი ეს აფიქრებს ბიზნესს თუ რამდენად მნიშვნელოვანია შრომის უსაფრთხოების დაცვა მათ კომპანიაში და თუ კი გავიხსენებთ ეს გლობალურ მაგალითს, მაგალითად BP-ის შემთხვევა, როდესაც მათ ტექნიკური უსაფრთხოების წესების დარღვევის გამო დაღვარეს ნავთობი მექსიკის ყურეში და გავიზიარებ თუ რა მასშტაბის დანაკარგები განიცადა BP-მ, ამ შემთხვევაში ნებისმიერი ბიზნესი აღიარებს და წმუნდება, რომ ჯობს გააკეთო ინვესტიცია შრომის უსაფრთხოებაში, ვიდრე დაელოდო იმ შედეგს, რაც შეიძლება მოყვეს შრომის უსაფრთხოების წესების დარღვევას. გლობალურ სურათს რო შევხედოთ ეკონომიკური კუთხით, პროფესიული უსაფრთხოების და ჯანმრთელობის დაცვის არასახარბიელო პრაქტიკის შედეგად წარმოშობილი ეკონომიკური ტვირთი ყოველწლიურად სოფლიოს შიდა პროდუქტის 4% შეადგენს, რაც ნიშნავს ძალიან დიდ ხარჯს სოფლიო ეკონომიკისთვის და დაკარგულ შემოსავალს. თემა, რომელსაც ამ ეხლა შევეხებით, ეხება რისკების შეფასებას და პატარა დავალება მაქვს თქვენთვის ამ კონკრეტულ სურათზე, რომ შევაფასოთ რისკი 0-დან 100-მდე, როდესაც 100 არის ყველაზე მაღალი. როგორ შეაფასებდით რისკს პირველ სურათზე და მეორე სურათზე? პრაქტიკული გამოცდილებიდან გამომდინარე, უფრო მაღალი რისკი ენიჭება ხოლმე პირველ სურათს, სადაც ვიგენებთან ხდება ჩაყვინთვა. მაგრამ ნახოთ რეალური შედეგი თუ როგორ არის სინამდვილეში. ყოველწლიურად 15-25 ადამიანი იღუპება ზვიგენების თავდასხმის შედეგად და 150-170 ადამიანი ქოქოსის თავში დაცემის შედეგად. ეს არის რეალობა და რატომ ხდება ესე? საინტერესოა ეს კითხვა ალბათ და მიზეზი ამის არის ის, რომ იდეაში ჩვენ არ ვახდენთ რისკების კონტროლს. ნებისმიერი უსაფრთხოების თანამშრომლის პირველადი მოვალეობა შეაფასოს სამუშაო ადგილზე რისკები, თუ რა რისკია კონკრეტულ სამუშაო ადგილზე და შემდგომ უკვე მასვე ააგოს უსაფრთხოების პოლიტიკა თავის ორგანიზაციაში. სანამ რისკების შეფასებაზე გადავალთ, შევაფასოთ, განვიხილოთ საფრთხე თუ რა არის საფრთხე. საფრთხეს ჩვენ ამ შემთხვევაში გულისხმობთ ნებისმიერ რამეს, რასაც ზიანის მოტანის პოტენციალი გააჩნია. ჩვენთვის საფრთხეა ხანძარი, მოძრავი მანქანები, ხელით შესაძლებელი სამუშაო, სიმაღლეზე მუშაობა, ხმაური, ელექტროენერგია, ძალადობა სამუშაო ადგილზე, შესაძლო ძალადობა სამუშაო ადგილზე, ეს ყველაფერი ჩვენთვის არის საფრთხე. საფრთხის უმრავლესობა თვალშისაცემია, მისი იდენტიფიცირება მარტივად არის შესაძლებელი, ნებისმიერ ადგილას ჩვენ რომ შევიდეთ, ჩვენ აღმოვაჩენთ საფრთხეს. არის საფრთხეები, რომლების იდენტიფიცირებაც არ არის ადვილი, მხოლოდ ვიზუალური აღქმით და ამ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება დამატებითი კვლევა დაგვჭირდეს. მაგალითად, ჩვენ შეიძლება ვერ შევიგრძნოთ ან ვერ დავინახოთ ბუნებრივი აირის გაჟონვა. ამისთვის მას ამატებენ ოდორანს, მეთილერ კარტანს, რომ ის გახდეს აღქმადი და ჩვენ აღვიქვათ ის როგორც საფრთხე. ან ბიოლოგიური საფრთხე, მისი ვიზუალურად აღქმა შეუძლებელია, ამისთვის აუცილებელია ლაბორატორიული კვლევა, რომ ჩვენ დავინახოთ, რომ კონკრეტულ ადგილას ჩვენ გვაქვს საფრთხე. ჩვენ ვისაუბრეთ საფრთხეზე, მოდი ვნახოთ რა არის რისკი. რისკი არის ალბათობა, რომ საფრთხე გამოიწვევს ზიანს მოსალოდნელი ტრამვის დაზიანების ან დანაკარგის სიმწვავის გათვალისწინებით. ანუ როდესაც რისკზე ვსაუბრობთ, ჩვენ ვსაუბრობთ ორი ფაქტორის კომბინაციაზე. ეს არის ალბათობა, საფრთხის შედეგად ზიანის დადგომის ალბათობა, მოსალოდნელობა რამდენად არის და მეორე სიმწვავე, დაზიანების შედეგად ან მოსალოდნელი ზარალი რამდენად სერიოზული შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში. შედეგების სიმწვავეზე, როდესაც ვსაუბრობთ, ჩვენ მას სამ საფეხურად განვიხილავთ, ან სამი ხარისხის მიხედვით ვახასიათებთ. არამნიშვნელოვანი სიმწვავე, მაგალითად დაზიანება, რომელიც იწვევს მოკლევადიან ავადმყოფობას, ამ შემთხვევაში ჯანმრთელობის დარღვევა, რომელიც სამუშაოზე არ ყოფნას არ გამოიწვევს სამ დღეზე ვადით. მსუბუქი თავის ტკივილი, ჩალურჯება, ესეთი ტიპის დაზიანებები. ზომიერად მნიშვნელოვანი სიმწვავე, მომხდარი იწვევს მნიშვნელოვან და ხანგრძლივ შედეგს, ითვალისწინებს სამედიცინო სამსახურთან მიმართვას, იწვევს 3-დან 50 დღემდე შრომის უნარობას, მაგალითად ჭრილობა, სუსტი დამწრობა.
და მესამე ხარისხი, ეს არის სერიოზული სიმწვავე, მომხდარი იწვევს მუდმივ შეუცვლელი ვნების მიყენებას, გულისხმობს სტაციონარულ მკურნალობას და იწვევს არყოფნას სამუშაოზე 30-ზე მეტი დღის ვადით. მაგალითად, სერიოზული პროფდავადება, მდგრადი შრომის უუნარობა ან გარდაცვალება. რაც შეეხება ზემოქმედების ალბათობას, აქაც სამ ხარისხად გვაქვს დაყოფილი: ნაკლებად ალბათური ზემოქმედება, რომელიც ვლინდებიან იშვიათად, არარეგულარულად, რომელსაც ახასიათებს სეზონურობა, მაგალითად მსგავსი რისკი შეიძლება დადგეს ზამთრის, თოვლის ან ყინვის დროს, მაგალითად მოყინულ ტროტუარზე მოცურობა. მეორე ხარისხი ეს არის ალბათური ზემოქმედება, რომელიც ვლინდება დროდადრო, მაგრამ არარეგულარულად. მაგალითად, ხელით შესასრულებელი სამუშაო, სამუშაო დროის 8 საათიდან 2 საათის განმავლობაში. მაღალი ალბათურობა, მაღალ ალბათურობა ეს არის ზემოქმედება, რომელიც ვლინდება ხშირად და რეგულარულად, მაგალითად 24 საათიანი ციკლის განმავლობაში, მანქანების მუშაობის შედეგად წარმოქმნილი რისკი. თუკი ჩვენ სწორად განსაზღვრავთ საფრთხის ალბათობას და საფრთხის სიმწვავეს, ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია დავადგინოთ რისკის ხარისხი და შემდეგნაირად გამოიყურება. თუკი ალბათობა მცირეა, რისკის შედეგი არ არის მნიშვნელოვანი, ჩვენ ამ შემთხვევაში გვაქვს დაბალი მნიშვნელობის მქონე რისკი. თუკი ალბათობა საშუალოა, შედეგი ზომიერი, ზომიერი მნიშვნელობის, ამ შემთხვევაში გვაქვს ჩვენ ზომიერი რისკი და ყველაზე ესეთი მაღალი ხარისხის რისკი ეს არის, როდესაც ალბათობა მაღალია, რისკის შედეგი სერიოზული, ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს დაუშვებელი რისკი. თუკი ჩვენ განსაზღვრავთ რისკის ხარისხს, უკვე თამამად შეგვიძლია განსაზღვროთ კონკრეტული ღონისძიებები, თუ რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ რისკი იყოს შემცირებული ან ლიკვიდირებული. იმ შემთხვევაში, როდესაც გვაქვს მცირე მნიშვნელობის რისკი, რისკი იმდენად მცირეა, რომ ღონისძიებები საჭირო საერთოდ არ არის, მაგრამ თუ გვაქვს მცირე რისკი, ღონისძიებები არ არის საჭირო, მაგრამ სიტუაციას უნდა მივადოვნოთ თვალი, კონდეს კონტროლის ქვეშ. ზომიერი რისკის შემთხვევაში რისკის შემცირების ღონისძიებები აუცილებელია, მაგრამ შეიძლება დაიგეგმოს გრაფიკი და გრაფიკის მიხედვით განხორციელდეს რისკის შემცირების ღონისძიებები. მნიშვნელოვანია რისკი, როდესაც ღონისძიებები რისკის სიდიდის შესამცირებლად აუცილებელია, მათი განხორციელება სასწრაფოა, მუშაობა ასეთი რისკის პირობებში სასწრაფოდ უნდა გაჩერდეს და უნდა განახდეს მას შემდგომ, როდესაც რისკი შემცირდება. ხოლო დაუშვებლად მივიჩნევთ რისკს, როდესაც რისკი იმდენად სერიოზული ზიანის მომტანია, რომ მსგავს პირობებში მუშაობის გაგრძელება არ შეიძლება, უნდა მოხდეს რისკის ლიკვიდაცია და მხოლოდ რისკის ლიკვიდაციის შემდგომ არის შესაძლებელი გაგრძელდეს სამუშაო. ჩვენ ვისაუბრეთ საფრთხეებზე, ჩამოთვალეთ რამოდენიმე საფრთხე, შესაბამისად ეხლა თითოეულ მათგანს გავივლით უფრო დეტალურად. საფრთხე ნომერი 1, კომპიუტერთან მუშაობა. როგორც მედიცინის თანამშრომლები აღნიშნავენ, ახალგაზრდების მომართვიანობის 70-80% დაკავშირებულია კომპიუტერთან მუშაობასთან. უფრო სწორად, კომპიუტერთან მუშაობის დროს შრომის ჰიგიენის დარღვევასთან. რა დაავადებები შეიძლება გამოიწვიოს კომპიუტერთან მუშაობა? პირველი, ეს არის ზედაკიდურებთან დაკავშირებული დარღვევები, ხანგრძლივი დატვირთვის მიერ გამოწვეული დაზიანება, მაგალითად მაჯის და ხელის დაზიანება, რომელიც კლავიატურის და მაუსის ხანგრძლივ დროით გამოყენებასთან არის დაკავშირებული. მეორე, თვალის დაღლა, თვალის დროებითი დაღლა, რაც ეკრანთან დიდი ხნის მანძილზე მუშაობის შედეგად არის გამოწვეული, და მესამე, ზურგის ტკივილი, რაც ხანგრძლივი პერიოდის ერთ პოზაში ჯდომასთან არის დაკავშირებული. როგორ შეიძლება მოვახდინოთ რისკების კონტროლი ამ საფრთხესთან მიმართებაში? პირველი, არსებობს რამოდენიმე ზოგადი პრინციპი, რომელიც დაგვეხმარება კომპიუტერთან მუშაობისას ჰიგიენის დაცვაში. სამუშაო მაგი და სკამი, კლავიატურა, მაუსი და ასე შემდეგ ისე უნდა იყოს მოწყობილი, რომ იყოს კომფორტული. ამისთვის დაგვეხმარება მაგალითად ორთოპედიული სკამები, რომელიც უზრუნველყოფს ხერხემლის წონ მდგომარეობაში შენარჩუნებას. სამუშაო იმგვერად უნდა დაიგეგმოს, რომ ეკრანთან და კლავიატურასთან მუშაობა მოკლე
ხშირი შეცვლები იყოს შესაძლებელი. მესამე, თვალის რეგულარული სამედიცინო შემოწმება, რათა თვალთან დაკავშირებული პრობლემები ადრეულ სტადიაზევე იყოს აღმოჩენილი. ხოლო ჩვენ, როგორც უსაფრთხოების თანამშრომელს, რაც შეგვიძლია გავაკეთოთ, როგორც კი ხდება მსგავსი ტიპის სიმპტომის ან პრობლემის შესახებ შეტყობინების მოწოდება, უნდა შევასწავლოთ ერგონომიკა და შემდგომ თანამშრომელი გადავამისამართოთ სამედიცინო შემოწმებას. ეს არის მაგალითი, თუ როგორ უნდა იყოს სწორი ჯდომა კომპიუტერთან მიმართებაში. პირველი, რასაც ვაქცევთ ყურადღებას, რომ ხერხემალი იყოს სწორ მდგომარეობაში, ფეხები ჯდომისას არ იყოს დაკიდებული, ხელები ეყრდნობოდეს არა მაჯებს, არამედ იდაყვებს მუშაობისას და ეკრანთან დაშორება იყოს 20-25 სანტიმეტრი.